სკოლა-გიმნაზია პირველის ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი. თუ გსურს გახდე ამ მეგობრული გუნდის წევრი, შემოგვიერთდით. სკოლა-გიმნაზია პირველი აცხადებს მიღებას. სკოლა-გიმნაზია პირველმა დაიწყო პირველ კლასელთა რეგისტრაცია. ბუნებრივია ჩდება კითხვა, რატომ მაინც და მაინც სკოლა-გიმნაზია პირველი? ჩვენ გვაქვს ჯანსაღი ამბიცია და სრული კომფორტი შევუქმენით პირველ კლასელებს. სახლის კარის გამოხურვიდან საღამოს უკან დაბრუნებამდე ჩვენს მოსწავლეებს აქვთ აბსოლუტური კომფორტი და აქვთ მომსახურების სრული პაკეტი. რაშიც გულისხმობთ? პირველ რიგში უსაფრთხო გარემოს, ტრანსპორტირებას, კვებას, სრულფასოვან სწავლებას, სხვადასხვა საკლუბო მუშაობას, სხვადასხვა საგნობრივ წრეს და უამრავ ღონისძიებას. სკოლას ყავს ფსიქოლოგი, ყავს პედიატრი. სკოლის ექიმი ნანა მახარულიძე, პედიატრი ვარ. სკოლა-გიმნაზია პირველში ყველა ბავშვი არის დაცული და კვალიფიციური პედაგოგთა ჯგუფი ემსახურება. ჩვენთან ყველა პირობა შექმნილი სწავლისთვის. ყველა პირობა ყავს ძალიან კარგი პედაგოგები, არის ძალიან კარგი სწავლება. მოგძანდეთ თავად გაესაუბროთ პედაგოგებს, დირექციას და დანარჩენი ყველა ინფორმაციას თავად მოგაწვიან. გელოდებით, კარი ღიაა ყოველთვის ჩვენთან. ჩვენ თქვენ მთელი გულით გელით.